მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის ორქიდეო მანია YouTube-ზე და ჩვენ საუბრობთ ორქიდეებზე და არა მხოლოდ. დეკემბერია, ზამთარი ოფიციალურად შეუდგა თავის საქმიანობას და ჩვენ ზოგს ეს პრობლემები გავიმძაფრდა, ზოგისთვის ეს პრობლემები მხოლოდ და მხოლოდ დაიწყო. საუბარია ჰაერის ტენიანობის დაჭერაზე. მათ ვისაც აქვს მცენარეები, განსაკუთრებით ტროპიკული მცენარეები და განსაკუთრებით ორქიდეები, გვიმრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ვიცი თუ რას ნიშნავს და რაოდენ მნიშვნელოვანი არის ჰაერის ტენიანობის დაჭერა. ჩემი დამატენიანებელი ბოლავს იმისათვის, რომ ჰაერის ტენიანობა აწიოს და ამ დამატენიანებელთან ახლოს მიდგას ის ორქიდეები, რომლისთვისაც უფრო მნიშვნელოვანია იყოს ჰაერის მაღალი ტენიანობა. მაგრამ ვიდრე გადავწყვეტეთ, დავდგა დამატენიანებელი თუ ფართო პირიანი ჭურჭელი, აუცილებელია გქონდეს ერთი ძალიან პატარა და აბსოლუტურად შეუცვლელი ნივთი. ეს არის ჩემო მეგობრებო ტენიანობის გამზომი. ეს ვიდეო იქნება მოკლედ, აი ამ პატარა ხელსაწყოს შესახებ, რომელიც აგერ აქ მიდგას თავში, რომ უფრო ადეკვატურად გასინჯოს ტენიანობა და ტემპერატურა, რადგან თბილი ჰაერი მაღლა იწევს და გამათბობელიც აშრობს ჰაერს და მე ვცდილობ ვაკონტროლოთ ჩემი პატარა ოაზისის ჰაერის ტენიანობა და მასში არსებული ტემპერატურა და ეს წარმოუდგენელია აი ამ პატარა ხელსაწყოს გარეშე. ეს არის ერთ-ერთი ჩემი ორქიდეა ბულბოფილუმი, რომლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია იყოს გარკვეული ჰაერის ტენიანობა და იმის გამო, რომ გამათბობელი საკმაოდ აშრობს ჰაერს, აი ამ ხავსის დანამვა მიწევს სულ ცოტა, დღეში ორჯერ, რომ ეს ბულბები არ გამოშრეს და განაგრძონ თავიანთი ფუნქციონირება. მაგრამ წყლის შესხურება საკმარისი არ არის. შეიძლება შევასხურო წყალი, მაგრამ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ ჰაერის კონკრეტული ტენიანობა. კიდევ ძალიან საყვარელი ორქიდეა ჯენკინსი, რომელიც საჩუქრად მერგო, ისიც აისე მაქვს დასმული ფიჭვის ქერქზე და მასაც ჭირდება ჰაერის მაღალი ტენიანობა. მოკლედ მეგობრებო, არაფერი არ გამოგვივა აი ამ პატარა ხელსაწყოს გარეშე. ესეთი იქნება თუ განსხვავებული, მნიშვნელობა ამას არ აქვს. ეხლა ჩემი მცენარეები ახალი მორწყულია და ორი გამზომი მაქვს, მაგრამ მე რეკომენდაციას უწევ ამას. ძალიან ბევრ ჩემს ვიდეოში ჩდება ეს კადრი ამ პატარა ხელსაწყოს თანამონაწილეობით, იმიტომ რომ მე ამ ხელსაწყოს მადლით და წყალობით შევძელი, შემენარჩუნებინა გარკვეული ტენიანობა და შევძელი, რომ ვაკონტროლო ტენიანობა. ჰაერის ტენიანობა მაქვს მხედველობაში. ზოგ ორქიდეას ჭირდება უფრო მაღალი, ზოგ ორქიდეას ჭირდება უფრო დაბალი და მე სპეციალურად წარმოადგინე ისეთი ორქიდეები, რომელსაც ჭირდებათ მაღალი ტენიანობა და შესაბამისად სულ ვცდილობ და ვაკონტროლებ, რომ ტენიანობა იყოს შესაბამისი. ასე რომ მეგობრებო, მოიპოვეთ ესეთი გამზომი. ესეთი იქნება ამ წარმოებლის, ამ ზომის თუ სხვა ზომის. მნიშვნელოვანია თუ ჩვენ გვინდა, რომ ორქიდეები და სხვა მცენარეებიც კარგად გრძნობდეთ თავს, აი ეს პატარა ხელსაწყო უნდა ვიქონიოთ. ამ ორქიდეების კოლექციის გაკეთება სულ ეხლა ხანს დავიწყე. ეს არის ეგრეთ წოდებული ძვირფასი ორქიდეები. რატომ მომყავს ჯერ კიდევ დაუსრულებელი და მოუძლიერებელი კოლექცია ამ ვიდეოში? იმიტომ რომ ამ ორქიდეებს ჭირდებათ საკმაოდ მაღალი ჰაერის ტენიანობა. ამისათვის რას ვაკეთებ? ახლოს მიდგას დამატენიანებელთან, მაგრამ დამატენიანებელთან ახლოს დგომა ვერაფერს სასარგებლოს ვერ მომცემს, თუ არ მეცოდინება, რომ აი ამ პატარა კოლოფში რამდენია ჰაერის ტენიანობა და რამდენია ტემპერატურა. ამისათვის რას ვაკეთებ? აი ამ პატარა მოცუცქნულ ხელსაწყოს ვდებ ამ კოლოფთან ახლოს. ვიდრე გავაგრძელებდე ვიდეოს და გაჩვენებდეთ მაჩვენებელს, თუ რას აჩვენებს ეს პატარა პორტატული და საკმაოდ ეფექტური ტენიანობისა და ტემპერატურის გამზომი, არ დაგავიწყდეთ ჩემო მეგობრებო ამ არხის გამოწერა ქვედა მარჯვენა კუთხეში. დააკვირდით რაფერია სიტყვა subscribe, თუ არის წითელი, ესე იგი ჯერ არხი არ გამოგიწერიათ და ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ საკმარისია დაჭერა და თქვენ გამოიწერთ ამ არხს და პირობას გაძლევთ, რომ შევეცდეთ ები კიდევ ბევრი სხვა მრავალი სასარგებლო რჩევები გაგიზიაროთ. და ეხლა აი ამ მაჩვენებელზეა ჩემი პატარა პორტატული ტენიანობისა და ტემპერატურის საზომი. 54% არ აუშავს
ამ ძვირფასი ორქიდეების უმეტესობისათვის 50% ოპტიმალურია, რაც შეეხება მაკოტეს, აი ყველაზე ლამაზი რომელიც არის. მას ჭირდება უფრო მეტი, მაგრამ როგორც ხედავთ, არც თუ ისე ცუდ ფორმაშია, იმიტომ რომ აი ამ პატარა მონაკვეთში შექმნილი მაქვს შესაბამისი მიკროკლიმატი. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, სრულიად განსხვავებულად შეხვდი ან ზაფხულს შარშანდელი ზაფხულისაგან და ასევე განსხვავებულად ხვდები ზამთარს შარშანდელი ზამთრისაგან და განსხვავებულობა მდგომარეობს იმაში, რომ მე უფრო გამოცდილი, გათვითცნობიერებული და მომზადებული ვარ. დღეს ვიდეო მინდოდა ჩამეწერა ამ პატარა მოწყობილობის შესახებ. მნიშვნელობა არა გზომას, ფორმას მთავარია, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გავზომოთ ჰაერის ტემპერატურა და ჰაერის ტენი იანობა და შემდეგ უკვე ვიმოქმედოთ შესაბამისად. თუ აღმოჩნდა, რომ ჰაერი საჭიროებს დამატებით დატენიანებას, ამისათვის სხვადასხვა მეთოდებს უნდა მივმართოთ. მეგობრებო, რა მინდა დასკვნის სახით თქვა? თუ ჩვენ ვიქნებით შეიარაღებული ცოდნით, გამოცდილებით და იქ შემთხვევაში დამხმარე მასალებით, საშუალებებით და მოწყობილობებით, მაშინ ყველაფერი იქნება კარგად. ჩვენი მცენარეები გაიხარებენ, გაყვავდებიან, შესანიშნავ ფორმაში ჩაჯდებიან და ჩვენც ამით ძალიან ძალიან გავიხარებთ და ვისიამოვნებთ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ თუ რაიმე საინტერესო თემას წავაწყდებით, საინტერესო და მნიშვნელოვან გამოცდებას დავაგროვებთ, რომ გავზიაროთ ეს ყველაფერი ერთმანეთს და ზუსტად ამას ემსახურება ჩემი არქი ორქიდეომანია და ამას ემსახურება ძალიან კარგი ქართულენოვანი საიტი. მრავალჯერ ვიძახი ამას და არ დავიღლები, ეს არის ერთადერთი სრული მუდამ განახლებადი ყვავილებიჭი. დროებით ჩემო მეგობრებო და ჩვენ შევხვდებით მალე.